მოგესალმებით მოგზაურობის მოყვარულებო. მე დაუბრუნდი და თქვენთვის კარგი ამბავიც მაქვს. დღეს მოგიყვებით ქალაქზე, რომელსაც მოფერებით მუსიკის ქალაქს ეძახიან. ზიგმუნდ ფროიდი იმას ოცნებების ქალაქს უწოდებდა. ვინც გამოიცანით, გამოიცანით. და ვინც ვერა, ერთ პატარა მინიშნებას კიდე მოგცემთ. ეს ქალაქი არის ავსტრიის დედაქალაქი. დიახ, ქალაქი, რომელზეც დღეს მოგიყვებით, არის ვენა. ასე რომ, თუ უახლოეს მომავალში ან თუნდაც უფრო მოგვიანებით ვენაში აპირებთ მოგზაურობას, მე გირჩევთ სად წახვიდეთ, რა ნახოთ, რა ჭამოთ და ასე შემდეგ. ამიტომ ყურადღებით იყავით, ვიწყებთ. ამ ქალაქის ყველაზე ძველი სახლი აშენებულია მე-13 საუკუნეში. დაახლოებით მაშინ, როდესაც ჩინგის ყაენი გახდა მონღოლთა უდიდესი მმართველი. ყოველწლიურად ვენაში დაახლოებით 450 მეჯლისი იმართება. ვიენერ რიზენრადი, ყველაზე ძველი ეშმაკის ბორბალია მსოფლიოში. ის 1897 წელს ჩაირთო. 1900 წელს ვენის მკვიდრმა ერვინ ჰერცმა მოიგონა სნოუბოლი. ამ ქალაქს ასევე ეძახიან მიცვალებულთა ქალაქს. ვენის ცენტრალურ სასაფლაოზე 2.800.000 ადამიანია დამარხული. ვენის მოსახლეობა 1.800.000-ია. ვენაში და ზოგადად ავსტრიაში 9 სექტემბერს აღნიშნავენ შნიცელის დღეს. სხვათა შორის ერთმა ავსტრიელმა ნაცნობმა მითხრა, რომ არსებობს ვენური წესი. არასდროს ჭამოთ შნიცელის სოუსით. კანფეტი პეც შეიქმნა ვენაში 1927 წელს. ნაპოლეონ ბონაპარტმა ორჯერ მოახდინა ვენის ოკუპაცია 1805 და 1809 წლებში. 1809 წელს საკუთარი ძმის სარდაფში იმალებოდა ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი, რომელიც ყურებზე ბალიშებს იფარებდა, რომ ზარბაზნების ხმაურს კიდევ უფრო არ დაეზიანებინა მისი უკვე დაზიანებული სმენა. ვენის მე-19 რაიონში მდებარე შენობა კარლ მარქს ჰოფი სიგრძით 1 კილომეტრზე მეტია. მეტრო გამოდის. ცხოვრების ხარისხით ვენა პირველი ქალაქია მსოფლიოში. ბიჭი, ტაქსი ხო არ გინდა? იმედია მალე დამთავრდება ეს კოვიდ პანდემია, გაიხსნება საზღვრები, მოიხსნება ლოკდაუნები და მოგზაურობის მოყვარულები შევესევით მსოფლიოს. ხო და რო ჩავალთ ვენაში, რას ვშვებით? სად მივდივართ? შეორბურნის სასახლე, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სასახლე ევროპაში. ეს სახელი ითარგმნება როგორც მშვენიერი გაზაფხული და მის სანახვად ვენაში წელიწადში 3 მილიონზე მეტი ადამიანი ჩამოდის. ამ ნაგებობას აქვს 1440-ზე მეტი ოთახი და ბილეთის ფასიც იმის მიხედვითაა, თუ რამდენი ოთახის დათვალიერება გნებავთ. სხვათა შორის, აქ შეგიძლიათ ღამეც კი დარჩეთ. ფასი 600-დან 1800 დოლარამდეა და საფასურში შედის სამეფო ტანსაცმლის სარგებლობა. არა აქვს მნიშვნელობა მოგწონთ თუ არა კლასიკური მუსიკა. ვენაში მოგზაურთათვის დაუწერელი კანონია, რომ აუცილებლად უნდა დაესწროთ რომელიმე წარმოდგენას ვენის ოპერაში. მეგონა რომ ეს საკმაოდ ძვირი სიამოვნება იქნებოდა, მაგრამ შევცდი. დაახლოებით 50 ლარიდან სულიერი საზრდო თან ვენაში, მე მგონი მშვენიერია. ამ ქალაქში მრავლადაა მუზეუმებიც, რომლებსაც ალბათ ნებისმიერ ტურისტულ საიტზე იპოვთ, მაგრამ მე ყურადღებას ალბერტინას მუზეუმზე გავამახვილებ. ძირითადად დამთვალიერებლები აქ მიდიან პიკასოს, კლიმტის, დეგას ან მოდილიანის დასათვალიერებლად. მაგრამ თურმე ამ მუზეუმის ნოლ სართულზე არის ამერიკული ფოტოგრაფიის სასწაული გამოფენა, სადაც შეგიძლიათ ნახოთ თვით მერლინ მონროს იშვიათი ფოტოებიც. შორს არ წახვიდეთ ალბერტინადან და იქვე ახლოს მდებარე პეპლების მუზეუმიც მოინახულეთ. აქ უამრავი სახეობის ძალიან ლამაზი პეპელა ბინადრობს და თუ მწერების შიში არ გაქვთ, დამიჯერეთ, სანახაობა მართლა შთამბეჭდავია. მწერებიდან გადავიდეთ მცენარეებზე. თუ გიყვართ ლამაზი ყვავილები და კარგად მოვლილი ბაღები, აუცილებლად ეწვიეთ წეღარო შეორბურნის სასახლე ვახსენე, აი იმის ბაღს ან ვოლკსგარტენს. ამ ბაღებს აქვს ერთი უცნაურობა. სულ რაღაც 420 დოლარად თქვენ შეგიძლიათ იშვილოთ ვარდი და ის 5 წლის განმავლობაში თქვენი იქნება. მოულიან, გაახარებენ, მიხედავენ და სახელი დადიდება თქვენია. ერთი შეხედვით ცოტა უცნაურად ჟღერს ეს წინადადება, მაგრამ ვარდის შვილობას იმდენად ბევრი მსურველი ყავს, რომ მას რეგისტრაცია და დადებითი პასუხის მისაღებად ლოდინის კი ჭირდება. მამას ვარდი. ბერგასეს 13-ში ზიგმუნდ ფროიდის მუზეუმსაც ნახავთ, სადაც ცნობილი ფსიქოანალიზის დამფუძნებელი 47 წლის განმავლობაში ცხოვრობდა. ზიგმუნდი ექიმო, გავაგრძელო.
ერთი მუზეუმიც და მორჩა. ვენის კულტურულ მხარეს ამით შევეშვები. არ დაგეზაროთ და აუცილებლად ნახეთ შოკოლადის მუზეუმი. გარდა იმისა, რომ გაეცნობით შოკოლადის ისტორიას, დააგემოვნებთ რამოდენიმე სახის კბილეულს. ასევე შეგიძლიათ აიღოთ სემინარის ტური, სადაც პატარა ლექციის შემდეგ თქვენ თვითონ მიიღებთ მონაწილეობას რამდენიმე სახის შოკოლადის დამზადებაში. და რაც ყველაზე მთავარია, ეს შოკოლადი მერე თქვენია. წამოიღეთ აჩუქეთ ვისაც გინდათ და უთხარეთ, რომ საუკეთესო კონდიტერების მიერაა შექმნილი. როგორც მიხვდით, ამ ქალაქში ფულის ხარჯვა ძალიან ადვილია, მაგრამ როგორ მოიქცეთ, თუ მკაცრად კონტროლირებადი ბიუჯეტით ვართ? ვენელების ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილია მთა კაჰლენბერგი, საიდანაც ულამაზესი ხედი იშლება მთელ ვენაზე და ის წელიწადის ყველა დროს ძალიან ლამაზია. ავსტრია ცნობილია თავისი ხორც პროდუქტებით, ამიტომ თუ ვენაში გემრიელად ჭამა გინდათ, კანჭი, ნეკნები, ძეხვეულობა ან სტეიკი უნდა დააგემოვნოთ. ისევ ჩემ გურმან მეგობრებს დავეკითხე და გავარკვიე, რომ ერთ-ერთი გამორჩეული რესტორანი ზღაპრული კანჭით ყოფილა შვეიზერ ჰაუსი. რაც შეეხება ნეკნებს, ამ მიმართულებით ჩემპიონი ყოფილა სლამბღოუ. ამ რესტორნის პლიუსი კიდევ ერთი ისაა, რომ თურმე აქვთ ადგილობრივი კრაფტ ლუდი და რა უფრო მაგარია ლუდი თუ ნეკნები, ამაზე პასუხი ვერ მიგიხე. ხორცები და ლუდები გასაგებია, მაგრამ შტრუდელი ხო და გემრიელი დესერტები, ვისაც გიყვართ, ყურადღებით მომისმინეთ. ბიოკერშტრასეს 9-ში არის წყნარი მყუდრო კაფე, სადაც ამბობენ, რომ ვენაში კი არა, მთელ ავსტრიაში საუკეთესო ვაშლის შტრუდელი კეთდება. ვენა პირველ ადგილზეა დედაქალაქში არსებული ვენახების რაოდენობით. ამიტომ გირჩევთ გაისეირნოთ მე-19 რაიონში, ეწვიოთ ადგილობრივ ეთნო რესტორნებს, სადაც გემრიელ ღვინოებსაც დააგემოვნებთ. რა თქმა უნდა, ვენაში კიდევ ბევრი რამ არის სანახავი, მაგრამ პირადად ჩემი თხოვნა და რჩევა იქნება, რომ თუ დრო გაქვთ, ჩახტეთ ავტობუსში ან მატარებელში, რომელიც მაქსიმუმ $35 ღირდეს და გაემგზავრეთ ჰალსტატში. გაწიე, გამოწიე, 3 საათში იქხართ. ამ პატარა ქალაქში, სადაც 1000-მდე ადამიანი ცხოვრობს, წელიწადში 800,000 ტურისტი ჩადის. ეს არის ქალაქი, სადაც ნებისმიერი გადაღებული ფოტოპოსტერია და ჯერ არ მინახავს ადამიანი, ვინც აქ იყო და ჩამოსვლის მერე არ წუწუნებდა, რომ სიამოვნებით დარჩებოდა ჰალსტატში. იმედია გამოგადგებათ ჩემი რჩევები და თუ რამე გამომრჩა, მოგწერეთ და ჩავამატებ. ასევე შეგახსენებ, რომ მსგავსი რჩევები ბერლინზეც მაქვს და ვინმე თქვენი ახლობელი თუ მიდის ამ ქალაქში, დაულინკეთ და დაგულოცავს. გისურვებთ ბედნიერ და საინტერესო მოგზაურობას და გახსოვდეთ, რამე ჩამომიტანეთ. ნახვამდის.